განმეორებით მაკენჭი სხლამ ტყიბულის 57-ე ოლქის მეორე და მეხუთე საარჩევნო უბნებზე 7 ვითარებაში დარღვევების გარეშე ჩაიარა. ორივე უბანის საღამოს 8 საათზე დაიხურა და ხმის დათვლის პროცედურაც წესების სრული დაცვით ჩატარდა. თვითმმართველობის არჩევნების განმეორებით კენჭისყრაზე ამომრჩეველთა დაბალი აქტივობა დაფიქსირდა. ორივე უბანზე საარჩევნო სიაში სულ რეგისტრირებული იყო 2034 მოქალაქე. აქედან კენჭისყრაში მონაწილეობა მიიღო 950 ამომრჩეველმა. საერთო ჯამში განმეორებით კენჭისყრას პირველად შედეგებზე მნიშვნელოვანი გავლენა არ მოუხდენია. შესაბამისად, ქალაქის მაჟორიტარი დეპუტატი საკრებულოში მოსახლეობის უმრავლესობის გადაწყვეტილებით ქართული ოცნების წარმომადგენელი თამაზი კუბლაშვილი იქნება. განმეორებით მაკეჯისთან ჩვენს ოლში ჩაერა 7 გარემოში ორგანიზებულად მობილიზებული იყო როგორც საუბნო საარჩევნო კომისიები, სადაც ოლქი ორ ჯგუფად იყო გაყოფილი, ოლქი და ორივე უბანზე აკვირდებოდნენ უბნის მუშაობას და ყველაფერმა ჩაერა ძალიან კარგად. იყვნენ როგორც საერთაშორისო დამკვირვებლები, ასევე ადგილობრივი წარმომადგენლები, გამარჯვებული გამოვლინდა ბატონი თამაზ კუბლაშვილი კოალიცია ქართული ოცნებიდან, მიიღო 1825 ხმა. მეორე ადგილზე არის კონსტანტინე ბოჭორიშვილი 1650 ხმა მიიღო, მესამეზე დავით ქათამაძე 1560 ხმით. ულოცავთ ბატონ თამაზს, გამარჯვებას და უსურვებთ წარმატებებს.